თბილისის მერიამ კომპანია City Parks მოთხოვნათა 4-პუნქტიანი პაკეტი წარუდგინა. ჩამონათვალშია ევაკუაციის შეზღუდვა, ასევე ტროტუარებზე პარკირების შეზღუდვაც. შემოსავლების გადანაწილების საკითხი და ბაზარზე კონკურენტების დაშვება. რაზე დაყრდნობით შეიმუშავა მოთხოვნათა პაკეტი თბილისის მერიამ და როგორია გათვლა, რას მისცემს ცვლილებები დედაქალაქს. თბილისის მერი დავით ნარმანია გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამოშიდობისა ბატონ დავით, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საღამოშიდობისა, მოგესალმებით, ვიესალმებით საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელემაყურებელს. ბატონ დავით, დავიწყოთ გათვლებით. იმ შემთხვევაში, თუ კომპანია City Park-მა თქვენი ეს 4-ვე მოთხოვნა გაითვალისწინა, რა შედეგს ელოდებით? ეს 4 მოთხოვნა ჩვენ მოვამზადეთ მას შემდეგ, რაც გაკეთდა ხელშეკრულების სამართლებრივი და ფინანსური ანალიზი. იცით თქვენ, რომ ეს ანალიზი ჩვენ დაუკვეთეთ კომპანია Ernst & Young-ს, რომელმაც იმუშავა გარკვეული პერიოდის განმავლობაში City Park-თან გაფორმებულ ხელშეკრულებაზე. მან გაანალიზა ჩვენს ხელთ არსებული დოკუმენტაცია, რომელიც ჩვენ მათ გადავეცით. პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის ის, თუ ყველაზე მეტად რა აწუხებს საზოგადოებას, სწორედ აქედან ამოვედით ჩვენ და ყველაზე მტკივნეული მაინც არის ის, რომ ადამიანებს როცა რაღაცა პერიოდის შემდეგ გამოდიან ადგილზე, არ ხვდებათ ავტომობილები და ეს დიდ დისკომფორტს იწვევს, როცა უნდა წავიდეს მოშორებულ ტერიტორიაზე, უნდა ასე ვთქვათ, გადაიხადოს შესაბამისი გადასახადი, გამოიყვანოს ავტომანქანა და ასე შემდეგ, რაც დროით დანაკარგებთან არის დაკავშირებული. მეორეს რო არის სასამართლო პრაქტიკა, რომლის მიხედვითაც გამართლდა ხშირ შემთხვევაში ის მოქალაქეები, რომლებმაც წარადგინეს სასამართლოში საჩივარი ქონების, ასე ვთქვათ, გატაცებასთან დაკავშირებულ ნაწილში. ამიტომაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უნდა შეიცვალოს ავტომანქანის ადგილზე დაჯარიმებით და ჯარიმის მოცულობა უნდა იყოს არანაკლები იმდენი, რაც განსაზღვრული არის ავტომანქანის გადაყვანისთვის, რათა ადამიანებს არ გაუჩნდეთ мотивация იმისა, რომ სადაც მოესურვებათ იქ დავტოვონ ავტომანქანები. მეორე ცვლილება უკავშირდება იმას, რაშიც ასე ვთქვათ, ბრალი ედება ერთ-ერთ ეპიზოდში თბილისის ყოფილ მერს გიგი უგულავას, ანუ ეს არის შემოსავლების განაწილების მექანიზმის შეცვლა, რომლის მიხედვითაც შემოსავლების მეტ წილს იღებს City Park-ი და ნაკლები რჩება ქალაქის ბიუჯეტს. ამიტომაც როცა მე დედაქალაქის მერი გავხდი, მაშინ მე დავავალე ჩვენ სამსახურებს და ეს ფორმულა შევცვალეთ და ბალანსი აღვადგინეთ, თუმცა City Park-ი გვაკლებს დაფინანსებას და დედაქალაქის ბიუჯეტში არ რიცხავს ბოლომდე კუთვნილ თანხას, ამიტომ კონკრეტულად რა თანხაზე არის საუბარი ბატონო დავით, როცა დავაკონკრეტოთ? მნიშვნელოვანი. რა პროცენტულობით უნდა გადანაწილდეს მოგება? კომპანიამ რამდენი უნდა წაიღოს მერიამ? დღეს არსებული განაწილების ფორმულის მიხედვით 2/3 შემოსავლებისა მიდის City Park-ის ბიუჯეტში და მხოლოდ 1/3 რჩება დედაქალაქის ბიუჯეტში. ჩვენი უმთავრესი ამოცანაა, რომ ნახევარზე, ანუ 50%-ზე იყოს. თუმცა ეს მხოლოდ კომპანიის კეთილნებაზეა, ხო, დამოკიდებული ბატონო დავით? შემოსავლებისა, თუმცა 60-40-ზეა ფორმულა, რაც თავდაპირველად იყო, როცა 60% რჩებოდა დედაქალაქის ბიუჯეტს და 40% ირიცხებოდა City Park-ის ანგარიზე. შემდეგ შეიცვალა ეს ფორმულა და იგივე თქვათ 10 ლარიანი ადმინისტრაციული ჯარიმიდან ჯერ 3 ლარი ირიცხება City Park-ის ანგარიზე და შემდეგ 7 ლარის განაწილება ხდება 60-40-ზე პროპორციით, საიდან გამომდინარეც დედაქალაქის ბიუჯეტი ნაკლებ შემოსავალს იღებს, ვიდრე კომპანია City Park-ი. ანუ ციფრებით მანიპულირება გააკეთეს თავის დროზე, საიდან გამომდინარე დედაქალაქის ბიუჯეტმა ფული დაკარგა. თუმცა ეს ყველაფერი უკვე კონტრაქტით არის დამტკიცებული ბატონო დავით და სავარაუდოდ კომპანიის კეთილნებაზეა დამოკიდებული გადანაწილდება თუ არა შემოსავლები ისე როგორც საუბრობთ თქვენ ახლა. თუ რამე სხვა ფაქტორებზეც არის. ეს იქნება გარდაუვალი აუცილებლობა. თავის დროზე როცა კომპანიასთან კონტრაქტში შესაბამის ცვლილებები შეიტანეს და შემდგომ მერმა განკარგულება გამოსცა, ამით მნიშვნელოვნად დაზიანდა დედაქალაქის ინტერესები და საერთოდ დასკვნა, რომელიც არის წარმოდგენილი, თუ თავიდან ბოლომდე წავიკითხავთ ამ დასკვნას, საკმაოდ ბევრ ეპიზოდში დედაქალაქის მაშინდელი ხელისუფლების გულგრილი დამოკიდებულება ძალიან კარგად
კარგად ჩანს, ანუ ყველაფერი გააკეთეს ქალაქის საზიანოდ და ერთი კომპანიის ინტერესების სასარგებლოდ, ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ის ასე ვთქვათ, საგამოძიებო ქმედებები, რაც მიმდინარეობს ამ ნაწილთან დაკავშირებით, ის ქმედებები მკაფიოდ დაგვანახებს იმას, თუ როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ მაგ. ეს ეხება როგორც იმ ადამიანებს, ვინც ხელი მოაწერა ამ ხალხშეკრულებას და შესაბამის ცვლილებებს, ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც თავის დროზე ისხდნენ სხვადასხვა სამსახურებში და რომელთა კომპეტენციასაც განეკუთვნებოდა დედაქალაქის ინტერესების დაცვა. ბატონ დავით, მოდი ჩავყვეთ პუნქტებად, გასაგებია უკვე ფინანსურ ნაწილზე თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ, მაგრამ აი ტექნიკურ საკითხებზე რო გადავიდეთ, შეიზღუდოს მანქანების საჯარიმო სადგომზე გადაყვანის უფლება, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში არასწორად გაჩერებული მანქანა მოძრაობას ხელს არ უშლის. როგორ შეიძლება ბატონ დავით არასწორად გაჩერებულმა მანქანამ ხელი არ შეუშალოს ან საავტომობილო მოძრაობას, ან ქვით გადაადგილებას? აქ საუბარია იმაზე, რომ ცალკეულ მონაკვეთებზე, სადაც დღეს არ არის შესაბამისი ნიშანი დადგმული და ავტომანქანა არის გაჩერებული, მაგრამ მოძრაობას არ უშლის ხელს, ანუ ავტომობილები თავისუფლად გადაადგილდებიან, ესეთ შემთხვევაში City Parks რო არ ქონდეს საჯარიმო სადგომზე გადაყვანის უფლება, ეს ტექნიკური საკითხია და რა თქმა უნდა საინჟინრო სპეციალისტებთან ერთად გავლილი გვაქვს და მომავალში კიდევ გავივლით, როცა სამუშაო შეხვედრები დაიწყება კომპანია City Park-ის წარმომადგენლებთან და აქვე ამასთან პირდაპირ არის დაკავშირებული ტროტუარზე პარკირების თემა. დაახლოებით 2000-მდე ადგილი არის გაცემული City Park-ისთვის და ტროტუარებზე, სადაც დახაზულია და ავტომანქანების პარკირება არის შესაძლებელი, თუმცა ჩვენ რამდენიმე თვის წინ 250 ესეთი ადგილი გავაუქმეთ და ჩამოვართვით City Park-ს და ვგეგმავთ კიდე დამატებით ამ ადგილების შეზღუდვას, მაგრამ აქ მთავარი რა არის, ჩვენ შეგვიძლია ერთი ხელის მოსმით სულ ყველა ადგილი გავაუქმოთ, მაგრამ დისკომფორტი შეიქმნება მძღოლებისთვის, ანუ დამატებით 2000-მდე მანქანა იქნება პარკირების ადგილის გარეშე, რაც ასე ვთქვათ, ისევ არასწორ პარკირებასთან მიგიყვანს და მძღოლები მაინც უკმაყოფილოები იქნებიან, იმიტომ რომ ვერ გააჩერებენ ავტომანქანებს. ანუ ზოგადად პრობლემა პარკირების ადგილებს ეხება, ხო ბატონ დავით? გასაგებია რომ თქვა თბილისის მერია ცდილობს და პარალელური გზით წავედით და მოვამზადეთ ინტერესთა გამოხატვის დოკუმენტი დედაქალაქში მრავალსართულიანი პარკინგების მშენებლობასთან დაკავშირებით, რომელიც უახლოეს მომავალში გამოცხადება, ტექნიკური დეტალები ზუსტდება მხოლოდ ამ ინტერესთა გამოხატვის დოკუმენტის და ვინაიდან City Park-ს უწერია ექსკლუზიური უფლება დედაქალაქში პარკირებასთან დაკავშირებით, მას ეს უფლება არ უნდა ჰქონდეს და მე ძალიან მკაფიოდ ვუთხარი მათ, რომ ის რასაც ჩვენ ვაცხადებთ ახლა არ არის დაკავშირებული, ასე ვთქვათ, ქუჩებზე პარკირებასთან, ამიტომ მათ პრეტენზია არ უნდა ჰქონდეთ იმასთან დაკავშირებით, რომ სხვა კომპანიები შემოვლენ ბაზარზე და დაინტერესდებიან მრავალსართულიანი პარკინგების მშენებლობით. ბატონ დავით, ვიდრე City Park-ის პრეტენზიებზე ვისაუბრებდით, საინტერესო არის, როგორ შეიძლება საერთოდ კომპანიას ჰქონდეს პრეტენზია, როდესაც ქალაქში იგივე პარკინგის გაჩერების ტროტუარზე თუ გზაზე ქუჩაზე გაჩერების ნებართვას გასცემს თბილისის მერიის შესაბამისი სამსახური. თქვა თბილისის მერიის გარეშე City Park შეუძლია განსაზღვროს, რომ მანქანის გაჩერება აქ შეიძლება ან არ შეიძლება. იგივე აკრძალავი ნიშნების განთავსება ამ კომპანიას ხო არ შეუძლია, ეს მთლიანად თბილისის მერიის პრეროგატივაა. რა თქმა უნდა, არ შეუძლია თბილისის მერიისგან დამოუკიდებლად კომპანია City Park-ს, ამიტომ არის, რომ ჩვენი მმართველობის პირობებში მე ვერ ვიხსენებ ვერც ერთ შემთხვევას, როცა ჩვენ City Park-ს მივეცით ტროტუარზე პარკირების ნებართვა, მას არ გავაკეთებთ მომავალშიც. განსაკუთრებით, როცა მე ვისაუბრე იმაზე, რომ 250 ადგილი ჩამოვართვით City Park-ს, ეს იყო ისეთი ადგილები, სადაც ვიწროა ტროტუარი და ავტომანქანის შეყვანა, გამოყვანა, პარკირება ზღუდავდა ფეხით მოსიარულეთა ინტერესებს და სადაც მათ პრაქტიკულად არ შეეძლოთ გასულიყვნენ. ესეთი ადგილები კიდეა და ეტაპობრივად ამას, ასე ვთქვათ, კიდევ გავაუქმებთ მომავალშიც. ანუ მთლიანად თბილისის მერიაზე არის დამოკიდებული ამ შემთხვევაში, სად იქნება დაწესებული ადგილი იმისთვის, რომ ადამიანმა გააჩეროს მანქანა, ის იქნება ტროტუარი თუ ქუჩა. თბილისის მერიაზეა დამოკიდებული გასცეს ტერიტორია პარკირებისთვის, მაგრამ იქვე City Park-თან გაფორმებულ ხელშეკრულებაში წერია ექსკლუზიურად დედაქალაქში პარკირებასთან დაკავშირებით ექსკლუზიური უფლებამოსილება გააჩნია City Park-ს. როგორ გამოასწორებს მდგომარეობას იმ პრობლემურ ვითარებას, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ის რომ ბაზარზე შეიძლება გაჩნდეს კონკურენცია, თქვათ City Park-ზე უკეთესად შეიძლება სხვა კომპანიები მოემსახურონ თბილისელებს?
პირველ რიგში დატვირთული უბნები, სადაც პარკირებაზე მოთხოვნა არის და იქ აშენდება მრავალსართულიანი პარკინგები, ამით განიტვირთება გარკვეულწილად, ანუ გაჩნდება დამატებითი სივრცეები ავტომანქანის გაჩერებისთვის და ოპერატორი თვითონ შემოგთავაზებს ჩვენს მიერ გამოცხადებული ინტერესთა გამოხატვის დოკუმენტის მიხედვით ტარიფებს, ამიტომ მათ ისეთი გონივრული ტარიფი უნდა დაადგინონ, რაც კონკურენციაში შევა City Park-თან ერთი მხრივ და მეორე მხრივ ადამიანებს მისცემ შესაძლებლობას, რომ არჩევანი გააკეთონ და ასე ვთქვათ, გონივრული ტარიფების პირობებში სწორედ იქ დააყენონ ავტომანქანები. სხვა შემთხვევაში კერძო მრავალსართულიანი პარკინგი რა კავშირში არის ამ შემთხვევაში დედაქალაქის ქუჩებში პარკირების მოწესრიგებასთან? ანუ როგორ უშლის City Park-თან გაფორმებული კონტრაქტი ხელს ასეთი პარკინგების აშენებას? City Park-ს უწერია ექსკლუზივი დედაქალაქში პარკირებაზე და ეს არის ასე ვთქვათ შემზღუდავი ნორმა. თუმცა თქვათ არის კერძო ობიექტები, სადაც არსებობს მრავალსართულიანი მიწისქვეშა ავტოსადგომები. ამ შემთხვევაში ხო ეს წინააღმდეგობაში არ მოდის City Park-თან? ის კერძო ტერიტორია და კერძო ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, დედაქალაქის მიერ გაცემული ნებართვის საფუძველზე პირებს უფლება აქვთ ააშენონ პარკირება, მაგრამ საჯარო სივრცეზეა საუბარი. თუმცა პირველივე შეხვედრაზე City Park-ს რამე წინააღმდეგობა ამასთან დაკავშირებით არ ქონია, მათ თქვეს რომ არ არის პრობლემა თუ გაჩნდება დამატებითი კონკურენცია ამ თვალსაზრისით და ასე ვთქვათ დედაქალაქში გამოჩნდებიან სხვა კომპანიები, რომლებიც ააშენებენ მრავალსართულიან პარკინგებს. ბატონ დავით, ისევ ავტომობილების ევაკუირების თემას რომ დაუბრუნდეთ, მერის მოთხოვნაში წერია, რომ იმ შემთხვევაში არ მოხდეს ავტომობილის ევაკუაცია, თუ იგი არ ზღუდავს გადაადგილებას. დაგვიანებული იქნება თუ მან უკვე შეზღუდვა გადაადგილება, იმიტომ რომ ევაკუატორსაც ადგილამდე მისვლა ჭირდება და კონკრეტულად ვინ წარმოგიდგენიათ, რომ დაარეგულირებს და გადაწყვეტს იმას, ზღუდავს თუ არა ავტომობილი მოძრაობას და ექვემდებარება თუ არა ის ევაკუაციას? აქ უნდა გაკეთდეს ახალი წესები და ამ ახალი წესებით უნდა დარეგულირდეს ეს საკითხი, რათა არ გქონდეს სუბიექტურ მიდგომასთან საქმე, იმიტომ რომ სუბიექტური მიდგომა ყოველთვის შემდეგ დავისაფუძველი ხდება, ამიტომაც რა თქმა უნდა ეს მექანიზმები იქნება სპეციალური რეგულაციებით შემოთავაზებული. არის თუ არა უკვე შემუშავებული ეს მექანიზმები თბილისის მერიაში? თუმცა ეს იქნება ძალიან იშვიათი გამონაკლისები, როცა ვინმე შეიძლება ასე ვთქვათ პირობითად თავზე ხელაღებულმა მძღოლმა დატოვოს მანქანა შუა გზაზე. ბატონ დავით, ასევე ტროტუარების საკითხს ვაკეთებ, მაგრამ ესეთი გამონაკლისი შემთხვევების დროს საჯარიმო სადგომზე გადაყვანის ან ავტომანქანის გვერდზე გადაწევის სამართლებრივი საფუძველი უნდა არსებობდეს. ბატონ დავით, ტროტუარების თემასაც რომ დაუბრუნდეთ, არის თუ არა რაიმე სტანდარტი, რომელიც განსაზღვრავს, თქვათ, რამდენად ფართი არის ტროტუარი, იმის დამიხედვით შეიძლება თუ არა მასზე ავტომობილის დაყენება. იმიტომ რომ თქვათ, რამდენიმე ქუჩა არსებობს ნამდვილად თბილისში ისეთი, რომელსაც აქვს ფართო ტროტუარი და ღამის საათებში, თუნდაც ადგილობრივი მცხოვრებლებისთვის საკმაოდ კომფორტული იქნება, რომ დაშვებული იყოს რაღაც გარკვეულ საათებში იქ პარკირება. ესეთი სტანდარტები თუ არსებობს და თუ გეგმავს თბილისის მერია მათ დამკვიდრებას თბილისში? რა თქმა უნდა, არის ესეთი სტანდარტები, სხვადასხვა ქვეყნებს განსხვავებული გამოცდილება აქვს. არის შემთხვევები, როდესაც ტროტუარები გზიდან შეჭრილია და გზიდან პირდაპირ შედის ავტომანქანა 45 გრადუსით ან 90 გრადუსით პარკინგზე. არის შემთხვევები, როცა სპეციალურად შეჭრილი შესასვლელი აქვს ტროტუარზე და ტროტუარზევე აკეთებენ ავტომანქანები პარკირებას, მაგრამ მინიმუმ ასე ვთქვათ 3 მეტრზე ნაკლები თუ არის ტროტუარი, ესეთ შემთხვევაში ითვლება, რომ ეს ის ადგილია, სადაც თავისუფლად შესვლა გამოსვლა ავტომანქანების და ამავდროულად ქვეითმოსიარულეთა გადაადგილება არის ერთდროულად შეუძლებელი და სწორედ ესეთი ადგილები უქმნის ქვეითმოსიარულეებს დისკომფორტს. ამიტომაც ვიწრო ტროტუარებზე, რა თქმა უნდა, პარკირება შეუძლებელი უნდა იყოს. თუმცა ამ ტროტუარებზე პარკირების მოწყობაზე ნებართვა თავის დროზე მერიამ გასცა. ხო სწორად ვიხდი ამ. დიახ, გასცა თავის დროზე და ჩვენ და სამწუხაროა რომ გასცა. ბატონ დავით, City Park-ის უფლებები გარანტირებული არის იმ კონტრაქტით, რომელიც მას დედაქალაქის მერიასთან აქვს გასულ წლებში გაფორმებული. რას აპირებთ, რას გეგმავთ, თუ კომპანია თქვენ მოთხოვნებს არ დათანხმდა, აქამდე თუ გაქვთ უკვე მოლაპარაკება დაწყებული და როგორია მათ პოზიცია? ჩვენ შევთავაზეთ დღეს, რომ ისინი ყოფილიყვნენ გადაცემაში წარმოდგენილები, თუმცა ჯერჯერობით კომპანია კომენტარისგან თავს იკავებს.
ჩვენ გქონდა ერთი სამუშაო შეხვედრა მათთან, სადაც ეს ინფორმაცია, ეს 20 პუნქტიანი მოთხოვნები, რაც ჩვენ დავაყენეთ, ეს გავაცანით და უთხარით ჩვენი პოზიცია, ისინი წავიდნენ, რათა მოიფიქრონ, მოემზადონ და დავიწყოთ უკვე კონკრეტული ტექნიკური დეტალური სამუშაო განხილვები, ამიტომ როგორც კი ისინი იქნებიან მზად უახლოეს პერიოდში ჩვენ დავიწყებთ დეტალურ და კონკრეტულ სამუშაო შეხვედრებს მათთან. მე ვფიქრობ, რომ ისინი, ასე თქვათ, გონივრულად შეხედავენ ამ ყველაფერს და დინების საწინააღმდეგოდ არ წავლენ. თუ ვინიცობა დინების საწინააღმდეგოდ სვლას ექნება ადგილი, ესეთ შემთხვევაში აუცილებლად მოვიფიქრებთ სხვა მექანიზმებს. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონ დავით იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და უპასუხეთ ჩვენს კითხვებს, წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ. გაგრძელებოდეთ. დავით ნარმანია, დედაქალაქის მერი საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. მთავარი გამოშვება დღეს ამით დასრულებული აქვს. საუკეთესო სურვილებით, ხვალამდე გემშვიდობებით, დარჩით პირველად.